საქართველოს მთავრობა, ეროვნული ბანკი და კომერციული ბანკები კორონავირუსის გავრცელებით ტურიზმი სექტორზე გამოწვეული ნეგატიური გავლენების შემცირებისათვის კოორდინებულ ნაბიჯებს გადადგამენ. ამის შესახებ შეთანხმება პრემიერ-მინისტრს და კომერციული ბანკების ხელმძღვანელების შეხვედრაზე შედგა, რომელიც დღეს დილით გაიმართა. შეხვედრის ფორმატში განხილული იყო ახალი კორონავირუსის ეკონომიკური გავლენები, განსაკუთრებით ისეთ მოწყვლად სექტორზე, რომელიც ამ ვირუსის მიმართ, როგორც არის მაგალითად ტურიზმის ინდუსტრია. აქცენტები საბანკო სექტორსა და სახელმწიფოს კონკრეტულ ნაბიჯებს ჯებზე იყო გაკეთებული იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს ის ნეგატიური ეკონომიკური გავლენები, რაც შეიძლება პოტენციურად მოყვეს ვირუსის გავრცელებას. აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც მთავრობის მიერ იქნა გავრცელებული, და იქვე აღნიშნულია, რომ გადაწყდა ჩამოყალიბდეს ქმედითი სამუშაო მექანიზმი მთავრობის ეკონომიკური გუნდის, ეროვნული ბანკისა და საბანკო სექტორის წარმომადგენლების მონაწილეობით, რომლებიც უახლოეს დღეებში წარადგენენ კონკრეტული ნაბიჯების გეგმას ტურისტული სექტორის დასახმარებლად. პრემიერ-მინისტრის მხრიდან კანცელარიის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ასევე ითქვა, რომ მთავრობა საბანკო სექტორს ამ პროცესში ერთ-ერთ მთავარ მოკავშირედ განიხილავს და ეფექტიანი თანამშრომლობისათვის მზად არის. საბანკო სექტორმა კი თავის მხრივ დააფიქსირა მზადყოფნა იმ შემთხვევაში, თუ ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს კორონავირუსის გავრცელების გამო მიმდინარე გადახდებში გარკვეული პრობლემები შეექმნებათ, მაქსიმალურად შეუწყონ ხელი ტურისტულ ინდუსტრიას სხვადასხვა ფორმით, და ასევე შედგა შეთანხმება ამ შეხვედრაზე, რომ უმთავრესი ამოცანა სწორედ მოწყვლად სექტორში დარჩეს, რაც შეიძლება მეტი ფული და რესურსი, რათა მიმდინარე პროექტების განხორციელებას ხელი არ შეეშალოს. ამ მიზნების მისაღწევად, როგორც სახელმწიფოს, ეროვნული ბანკის და კომერციული საბანკო სექტორის, ასევე კონკრეტულ კოორდინებულ ნაბიჯებს გადადგამენ სხვა სექტორების წარმომადგენლებთან ერთად. ტურიზმის სექტორზე გავლენის გარდა, რა თქმა უნდა, აღნიშნული იყო ვირუსის გავრცელების შესაძლო პირდაპირი გავლენა საბანკო საფინანსო სექტორზე, თუმცა ხაზი გაესვა იმ ფაქტსაც, რომ საბანკო სექტორი გაცილებით მზად არის მსგავსი ტიპის საგარეო ეფექტის ნეგატიური გავლენის მინიმიზებისათვის. გაშლილი იქნა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ახალი კორონავირუსის ეკონომიკური გავლენები, განსაკუთრებით ისეთ მოწყვლად სექტორებზე ამ ვირუსის მიმართ, როგორიც არის მაგალითად ტურისტული ინდუსტრია. პირველ რიგში აქცენტები გაკეთდა საბანკო სექტორისა და სახელმწიფოს კონკრეტულ ნაბიჯებზე, იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს ის ნეგატიური ეკონომიკური გავლენები, რაც პოტენციურად ვირუსის გავრცელება შეიძლება მოყვეს. მნიშვნელოვანია ის, რომ პრემიერ-მინისტრის დავალებით იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან სწრაფი მოქნილი საკოორდინაციო ჯგუფი, რომელიც მუდმივ რეჟიმში იმუშავებს ამ ეფექტების ზეგავლენის დათვლაზე და სახელმწიფოს, საბანკო სექტორის და საქართველოს ეროვნული ბანკის ერთობლივ ნაბიჯების შემუშავებაზე, რომელსაც განახორციელებს საქართველოს მთავრობა ყველა მხარესთან ერთად, იმისთვის, რომ მაქსიმალურად შერბილდეს უარყოფითი ეფექტები ეკონომიკაზე. ეს ჯგუფი ფაქტიურად რამოდენიმე დღეში საჯაროდ გააჟღერებს უკვე კონკრეტულად ამ ნაბიჯებს, როგორც ფისკალური თვალსაზრისით, ასევე მონეტარული პოლიტიკის თვალსაზრისით. მთავარი მიზანი, რაც დღეს ერთხმად გამოითქვა ამ შეხვედრაზე, და ამოცანა არის ის, რომ მოწყვლად სექტორებში დარჩეს, რაც შეიძლება მეტი ლიკვიდობა, ფულადი რესურსი, იმისთვის, რომ მიმდინარე ხარჯები და პროექტები, რომლებიც უნდა განხორციელდეს ამ სექტორში, აუცილებლად განხორციელდეს და ხელი არ შეეშალოს ამ პროექტების განხორციელებას. ამიტომ ამ მიზნის მისაღწევად, როგორც სახელმწიფო, წარმოდგენილი ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროსა და ეროვნული ბანკის სახით, ასევე კომერციული სექტორი, ამ შემთხვევაში წარმოდგენილი საბანკო სექტორის სახით, მზად არის, რომ გადადგეს კონკრეტული ნაბიჯი. მიმდინარე მოვლენები საკმაოდ ბევრ გამოწვევას ქმნის ეკონომიკაში, არა მხოლოდ საქართველოს ეკონომიკაში, არამედ მსოფლიო ეკონომიკაში. რა თქმა უნდა, ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კოორდინირებულ ქმედებას იმისათვის, რომ ეს გამოწვევები, მიუხედავად იმისა, ეს იქნება უკლევადიანი გამოწვევები თუ გრძელვადიანი გამოწვევები, დაიძლიოს მაქსიმალურად ნაკლები დანახარჯებით. მოგეხსენებათ, რომ საბანკო სისტემას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მის გამართულ ფუნქციონირებას ეკონომიკისათვის, და დღეს ჰქონდა საუბარი იმ სექტორებზე, რომელზეც შეიძლება ქონდეს პოტენციურად გავლენა მიმდინარე მოვლენებს, და რა მიმართულებით ჭირდება კოორდინაცია და რისი გაკეთება შეიძლება იმისათვის, რომ შენარჩუნებული იყოს მაქსიმალურად არ შესაძლებელია მაღალის და ქვეყანაში. საუბარი შეეხოთ გამოწვევებზე, რაც დღეს არსებობს ქართულ ეკონომიკაში, მთლიანად ფაქტორ ქართული საბანკო სექტორი იყავით წარმოდგენილი, და ჩვენ შევთანხმდით, რომ რამდენიმე დღეში ამ კვირის ბოლოს კიდევ მოხდება ერთი შეხვედრა, სადაც თქვათ ამ გამოწვევებზე კიდევ უფრო დეტალებზე ვისაუბროთ. არამარტო ვისაუბროთ, არამედ უკვე კონკრეტულად გადაწყვეტილებებზე შევთავაზეთ იგივე მოკლევადიანი გამოწვევები, რაც არსებობს ეკონომიკაში, განსაკუთრებით ეს ტურის შეეხება.
საბანკო სფეროს რა ინიციატივები შეუძლია გააკეთოს იმისათვის ეს მოკლევადიანი პრობლემები რაც არსებობს როგორ შეიძლება დაიწყოს. შეხვედრაზე გავცვალეთ პოზიციები და აზრები ვითარებასთან დაკავშირებით და ვიმსჯელეთ იმაზე თუ რა შეგვიძლია გაუკეთებინა მოკლევადაში სექტორების დასახმარებლად რომლებიც ყველაზე გზნობიარეები არიან ამ კორონავირუსის და გამომდინარე შედეგებით რაც დაგვიდგა რა ეს არის ტურიზმის სექტორი ძირითადად და მე მგონი რომ ერთობლივად შეიძლება რომ ამოხსნას ძალიან მალე მოძებნით. Окей, საბანკო სექტორის წარმომადგენლების გან როგორც მოვისმინეთ, უახლოეს დღეებში ველოდებით კიდევ ერთ შეხვედრას, სადაც კონკრეტულ გეგმაზე და ნაბიჯებზე იქნება საუბარი, თუმცა აქვე გეტყვით, რომ გუშინდელ დღის მონაცემები თითქმის ყველა ბანკის მხრიდან იყო აქტიური მოწოდება მომხმარებლებისათვის, რომ ისინი მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ონლაინ სერვისების გამოყენებაში, მათ შორის TBC ბანკის მხრიდან იყო გავრცელებული განცხადება სხვადასხვა პრევენციულ მექანიზმებზე და ვირუსის შემცირებასთან დაკავშირებით იმ გზებზე, რაც მათი სერვისების მომხმარებლებს შეუძლიათ გამოიყენონ. გუშინ ასევე საქართველოს ბანკის მხრიდან გავრცელდა განცხადება, რომ ბანკი ტურიზმის სექტორში შექმნილი ახალი გამოწვევებიდან გამომდინარე სასტუმრო ბიზნესისათვის მხარდასაჭერად სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. გამოხატავს მზადყოფნას ასევე ბანკი, რომ მათთან ერთად განიხილოს ყველა ის საკითხი, რომელიც დაკავშირებული არის მათი ბიზნესებისათვის შეღავათების დაწესებასთან, მათ წინაშე არსებული პრობლემების დაძლევასა თუ სამაულო სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით და ინდივიდუალურად იყოს ყველა თემაზე თუ პრობლემაზე საკითხი ხები განხილული.